დიასპორ ბევრი აქ რა სანაცვლოდ. კი. იწყება. ვა, დევე შენც აქა ხარ? ხო, დიდი ცოლმა მითხრა წადი პროდუქტები იყიდეო და. ხო, მე ას გუშინ უნდა მეყიდა, მაგრამ დაევას გადავყევე და აუ რა პახმელიაზე ვარ სიმონ, შენ არ იცი ემენა. ოიმე? რა ხდება ბატონო? ჯერ ერთი რაღაც გაატარე და უკვე 20 ლარზე მეტია კაცო? მისმინეთ მე გამოცდილი მოლარე ვარ, კარგი? დაჟე უკვე გატარებულის გამოშლაც კი ვიცი სალარო ოძან, აბა. ახლა თქვენ ძლიერად უნდა იდგეთ, ფასები ზემოთ ავა, მაგრამ თქვენ უნდა გაუძლოთ. კარგი, მიდი აბა. აუ. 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 გამაგდით, ახლა ხორცი უნდა გავატარო. რა თქვენ იყიდე პროდუქტები? კი, ვიყიდე. ამ საყურეებზე რას უთხრობ? მგონი ძალიან თავდაჯერებული გამოვიყურებდი მათში. დიანა, კი, მაგარია, მაგრამ ზედმეტად მძიმე ჩანს და ყური გაგეწენება. ხო, მართალია. ხო, მე 20 ლარი ხო არ გაქვს? შეყვარ გარეკე! გაიცი იქით კაცო გამისკდა გული. სკოლაში ვარ წასასვლელი. ჩემი აგიდია რო უნდა იკეთო. კარგი, და ორფერდზე რა იკითხო? ხო და დავშორდი ამ ჩემ მეუღლეს. თუმცა ეს არ მეყო რა. ხო და ავდექი და გავარკვიე რომ იმ შამანსაც თურმე ცოლი ყოლია. ხო და გულმა არ მომითმინა და მივსწერე თქვენი ქმარი ჩემს ცოლთან დაეთრევათქო, აბა მაგის მერე კარგად გავუგეთ ისე მე და ამ ქალმა და ხვალ პაემანიც გვაქვს. ვა, უკვე დავინტრიგდი ამ ისტორიით, ხო იცი? წყნავრი იყოს. მოკლედ, ჩვენმა დირექტორმა ქალბატონმა ასკილმა მაცნობა, რომ თურმე საქართველო 81 ქვეყანას შორის 67 ადგილზეა წაკითხulis გააზრების მაჩვენებლი და ეს არის კატასტროფა. მაგიდაზე ტესტი გიდევთ, გონებრივი სავარჯიშოებია და შეუდედით, აბა. რაო? რა არის ატომი? ა, ვეთანხმები, ბ, არ ვეთანხმები. რა? გაიოს. გაიოს. ხო, რა იყო? პირველში რა შემოხაზე? ვეთანხმები. რას ეთანხმები? ატომს. ბიჭო, კითხვა არის ატომი რა არისო და რას ეთანხმები? წყნაური იყოს თქო. კაი, მეორე კითხვა ვნახოთ, აბა. ამაც მერე მოუბრუნდები. ესე იგი რაო? ორი ჩიტი მიფრინავდა. ერთი განსაკუთრებით. ა, ვეთანხმები, ბ, არ ვეთანხმები, შენ ხო არ ახდაბა. გაიოს. ხო, მეორეში რა ჩაწერე? ვეთანხმები. ნუ გადავრიე ბიჭო, რას ეთანხმები? რა უბედურებაა ბიჭო, ეს რა კითხვებია? ეს ნახეთ ვაფშე. ტყიდან გამორბის კამეჩი..